გამოფენის სახელწოდება ხატვარი და ეპოქა. გამოფენა ეძღვნება საქართველოში პირველი ებრაელი მხატვრის შალომ კობოშვილის 145 წლის იუბილეს. ეს ეპოქა კობოშვილის სიცოცხლის წლების ეპოქა 1866-დან 1941 წლამდე. ეს იყო პერიოდი, როდესაც საქართველოში განვითარება პოვა სიონისტურმა მოძრაობამ, როდესაც არსებობდა დრამატურგია ებრაული, როდესაც დაარსდა ებრაული თეატრი. ეს უმნიშვნელოვანესი ეპოქა, ერთის მხრივ ტრაგიკული ეპოქა საბჭოთა პერიოდის და ცნობილია ესეთი რეპრესიები და რაბინების სახლ, როდესაც დახვრიტეს, მეორეც მხრივ პარადოქსია, რომ 1927 წელს თბილისში ებრაულმა მუზეუმმა გახსნა გამოფენა, სადაც წარმოდგენილი იყო ასევე მხატვრების ნამუშევრები. 1939-40 წლებში შალომ კობოშვილის გამოფენა გაიხსნა მუზეუმში და ფუნქციონირებდა. შალომ კობოშვილი როგორც მოვლენა, როგორც პიროვნება და როგორც მხატვარი არის ძალიან საინტერესო. მთელი მისი შემოქმედება მხოლოდ მისი ცხოვრების ბოლო სამ წელიწადს მოიცავს. ისე მოხდა, რომ ბავშვობაში, როდესაც დაიწყო ხატვა, მშობლებმა რელიგიური მოსაზრებით აუგზავნეს ხატრობის შესწავლა და მხოლოდ ცხოვრების დასასრულს ბოლო წლებში დაიწყო ხატვა. ისიც შემთხვევით მოვლენას უკავშირდება ეს ფაქტი. 61 წლის ასაკში დაიწყო მუშაობა ახლად გახსნილ ებრაულ მუზეუმში. ყველაფერი, რაც ჩვენ შეგვიძლია ვიხილოთ მის ნამუშევრებში, ეს არის ნარატიული ხასიათის სურათები, სადაც ის ფაქტობრივად გამოგზაურებს მე-19 საუკუნის მიწურულის, მე-20 საუკუნის დასაწყისის ახალციხეში. სახელწოდებებიც ნარატიულია მისი ნამუშევრების: შაქარპური, სიტყვის გატანა, ნიშნობის ცერემონია სასახავს და სიმბოლურად გამოსახულია ტკბილი ქადა და შაქარყინულის ნაჭერი, რომელიც სიმბოლოა ტკიცე ოჯახის და ტკბილი ოჯახური ცხოვრების. საერთოდ იუდაიზმის თანახმად ცნობილია, რომ აკრძალული იყო ადამიანების გამოსახულება. აი ამ აკრძალვამ, ვიზუალური ხელოვნების არარსებობამ, თითქოს გაცილებით უფრო დიდი ყურადღება და აქცენტი გადაიტანა ცერემონიალურ ხელოვნებაზე, გამოყენებით დეკორატიულ ხელოვნებაზე. ქეთუბა, რომელიც ასევე როგორც ექსპონატი წარმოდგენილია ჩვენ გამოფენაზე, აქვს ძალიან საინტერესო ისტორია და ალბათ შეიძლება ითქვას, პირველი ტაძრის, ანუ სოლომონის ტაძრის ეპოქიდან იღებს სათავეებს. ნაკლებად ცნობილი ფაქტია, რომ ეს გახლავთ ერთ-ერთი პირველი იურიდიული, ანუ საფუთი ქორწინების კონტრაქტი. დავით გველესიანის ნამუშევარია გამოფენაზე წარმოდგენილი, რომელსაც ჰქვია ხუფა, ქორწინების აქტი. და ებრაულ კოლექციაში ჩვენ გვაქვს ესეთი საქორწილო კაბები. ამ საქორწილო კაბას ეწოდება ოქრო კაბა, ოქრომკედით ნაქარგი კაბა, ულამაზესი პატარძლის საქორწილო სამოსი და ამის მეშვეობით გადავწყვეტეთ შეგვექმნა აი ზუსტად ამ ხუფის ინსცენირება. ეს გახლავთ პაროხეტი. ეს არის რიტუალური დანიშნულების სინაგოგის კარადის ფარდა. სინაგოგის კარადი, სინაგოგის საკურთხეველში არსებობს ესეთი ჩაშენებული ან ჩადგმული კარადა, ეგრეთ წოდებული აღთქმის კიდობანი, ახარონ ჰაკოდეშ, რომელსაც ფარავს ეს ფარდა. ეს არის სეფერთორა, თორის გრაგნილი, რომელიც იწერებოდა პერგამენტზე, ხელნაწერია. სხვადასხვა პერიოდში ცნობილი იყო სეფერთორის არსებობა მთელ მსოფლიოში. ამ შემთხვევაში ეს გახლავთ მე-19 საუკუნეში შესრულებული სეფერთორა. სეფერთორას გააჩნია თავისი აღჭურვილობა, შემკულობა. აქ მოთავსებულია ხელის ფორმა.
ფორმის საჩვენებელი, რომელთაც ტექსტს მიყვებიან და ასევე საფერთორა იმოსება საგანგებოდ მისთვის შექმნილ სამოსში, რომელსაც საფერთორის კაბას ან საფერთორის მანტიას მოსასხამს უწოდებენ. საფარდულ ტრადიციაში ამ მოსასხამს ცვლის საფერთორის ბუდე, ხისგან ან მეტალისგან დამზადებული და აუცილებლად გვირგვინდება აი ასეთი ტიპის გვირგვინი, საფერთორის გვირგვინი, რომელსაც ასევე გააჩნია თავისი დამახასიათებელი ატრიბუტიკა, ანუ რა გამოისახება, მცენარეულ ზოომორფული გამოსახულებები, შეიძლება იყოს ლომის გამოსახულება, რომელიც იერუსალიმის სიმბოლოა, ირმები, არწივი, ისევე როგორც სამეფო გვირგვინი, ეს არ არის მხოლოდ აქსესუარი, ეს არის ზეციური გვირგვინი, ღვთის გვირგვინი, ზუსტად ასეთივე დანიშნულება აქვს საფერთორისთვის გვირგვინს. Და ყველა ტიპის გვირგვინზე არის პატარა ზარები, რომელიც საფერთორა, როდესაც მოქონდათ, აუცილებლად აი ამ ზარებს უნდა ეუწყებინა თორის მნიშვნელობა. გამოფენა ფაქტობრივად სამ დარბაზშია განთავსებული და კიდე ზედა ესეთ აივნის ნაწილში, სადაც წარმოდგენილია მნიშვნელოვანი ფოტო მასალა. ეს ექსპონატები თავიდან, რა თქმა უნდა, გახდათ ებრაული მუზეუმის კოლექცია. ებრაული მუზეუმი თბილისში არსებობდა 1933-დან 1951 წლამდე. ყოველგვარი იდეალიზაციის გარეშე ალბათ მაინც გვაქვს იმის უფლება ვთქვათ, რომ საქართველოში ებრაული ისტორია ძალიან განსაკუთრებული და გამორჩეულია. გამორჩეულია იმ ტრაგიკული ისტორიების ფონზე, რაც საუკუნეების მანძილზე ფაქტობრივად მთელ მსოფლიოში თან ახლდა ებრაულ დიასპორას. ებრაული დიასპორის ისტორია საქართველოში დაიწყო მცხეთიდან, მერე უკვე საუკუნეების მანძილზე ხდებოდა შიდა მიგრაცია სხვადასხვა კუთხეებში. ამ ისტორიის მანძილზე ალბათ ძალიან რთული იყო ერისთვის შეენარჩუნებინა თვით იდენტობა, როგორც ერს და ასევე რელიგიური თვით იდენტობა, რაც იუდაიზმისთვის და ებრაელებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო. ეს ყველაფერი, რაც არსებობდა, იყო ტოლერანტობის გამოვლენა, არა ტერმინის დონეზე. ის ტოლერანტობა, რომელიც ისტორიულად არსებობდა, თუნდაც ის თანაცხოვრება იყო და არის საქართველოს ისტორიის განუყოფელი ნაწილი.